პირველმა სურსათის ბანკმა თბილისში ისანში ფუნქციონირება უკვე დაიწყო. აღნიშნული გულისხმობს იმას, რომ ჭარბი უვნებელი სურსათი არ გადაიყრება, შეგროვდება და შეჭირვებულ მოსახლეობას დაურიგდება. ამ საკითხზე გაეროს სურსათისა და სოფლის მეურნეობის ორგანიზაციის პოლიტიკის უფროსმა მრჩეველმა ჯუბა მარუაშულმა მედია ჰოლდინგ კვირას პრესკლუბში დღეს გამართულ პრესკონფერენციაზე ისაუბრა. მისი განმარტებით ორგანიზაცია ენკენიამ ახალი ავტორიზაცია გაიარა და სურსათის საქველმოქმედო ორგანიზაციად დარეგისტრირდა. შესაბამისად, მათ აქვთ სრული ავტორიზაცია იმისთვის, რომ სურსათი მიიღონ და დონაციაში გასცენ. ჯუბა მარუაშულის განცხადებით, უახლოეს პერიოდში დაგეგმილია, რომ საცალო ვაჭრობის ერთ-ერთ ქსელში სპეციალური ყუთებიც განთავსდეს წარწერით სურსათის ბანკი. როგორც მან აღნიშნა, მომხმარებელს შესაძლებლობა ექნება პროდუქტი შეიძინოს ამ ყუთში მოათავსოს, შემდეგ კი ბენეფიციარებს გადაუნაწილდებათ. დღეს გახლავთ სურსათის დანაკარგებისა და ნარჩენების შემცირების მსოფლიო დღე და ამ დღეს FAO-ს წევრი ქვეყნები ძალიან აქტიურად აღნიშნავენ და რა თქმა უნდა გამონაკლისი არც საქართველოა. მით უმეტეს იმის გათვალისწინებით, რომ ჩვენ შევძელით გასული წლების ინტენსიური მუშაობის შედეგად შევძელით რომ ქვეყანაში გაჩნდა საკანონმდებლო საფუძველი იმისთვის, რომ ერთის მხრივ უზრუნველყოფილი იქნას ან ხელი შეეწყოს სურსათის დანაკარგებისა და ნარჩენების წარმოქმნის პრევენციას და მოხდეს წარმოქმნის პრევენცია და მეორეს მხრივ ჭარბი სურსათი, უვნებელი სურსათი, რომელიც საკანონმდებლო სივრცის და ხელშემწყობი გარემოს არარსებობის გამო უბრალოდ ნადგურდებოდა, იყრებოდა ან არასათანადოდ მიდიოდა ბენეფიციარებამდე. დღის მოცემულობით უკვე ჩვენ გვაქვს შესაძლებლობა, რომ იმ მექანიზმებით, რაც საქართველოში უკვე გაჩნდა სურსათის ბანკების მეშვეობით, ჭარბი უვნებელი სურსათი გადანაწილდეს ბენეფიციარებამდე. შეიქმნა მექანიზმი იმისთვის, რომ ერთის მხრივ ჩვენ რა თქმა უნდა მოვახდინოთ პრევენცია სურსათის დანაკარგებისა და ნარჩენების წარმოქმნის, მაგრამ მეორეს მხრივ ჭარბი სურსათი, როდესაც გროვდება, როდესაც ის უვნებელია და აბსოლუტურად ჩვეულებრივმა მნიშვნელობა არ აქვს, თქვათ, შეიძლება იყოს სოციალურად დაუცველი, შეჭირებული თუ სხვა კატეგორიის ადამიანი, ჩვეულებრივად შეიძლება იქნას მოხმარებული, ასეთი ტიპის პროდუქცია, თქვათ, მაქსიმალურად არ დაძველდეს უკვე დახლზევე და ეს მივიდეს დახლიდან, თქვათ, ამ შემთხვევაში ბენეფიციარებამდე. სოფლიო პრაქტიკის გათვალისწინებით ჩვენ მათ შორის შევქმნით მექანიზმი, რომელიც არის სურსათის ბანკის სახელწოდებით მოტანილი საზოგადოებამდე. სურსათის ბანკი, რომ განვუმარტოთ კიდევ ერთხელ საზოგადოებას, ეს გახლავთ ფაქტურად სასაწყობე სივრცე სურსათის, სადაც განთავსებულია დაბალი რისკის სურსათი, ეს ძირითადად გახლავთ შეფუთული, მშრალი, მყარი კატეგორიის სურსათი. სურსათის ბანკის დაფუძნება, რა თქმა უნდა, გულისხმობს გარკვეულ წესებს, გარკვეულ რეგულაციებზე დაქვემდებარებას. ეს პირველ რიგში გულისხმობს იმას, რომ იმისთვის, რომ თქვათ, ორგანიზაციამ, ადამიანთა ჯგუფმა მიიღონ სურსათის საქველმოქმედო ორგანიზაციის სტატუსი, მათ უნდა გაიარონ ავტორიზაცია სურსათის ეროვნული სააგენტოს ბაზაში და შესაბამისად მიენიჭოთ ავტორიზაცია.